თუ გინდა DaVinci Resolve-ის უფასო ვერსიის გადმოწერა, ამ ვიდეოში განახებ რა როგორ უნდა გააკეთო. პირველ რიგში უნდა შეხვიდე DaVinci Resolve-ის ოფიციალურ ვებსაიტზე. შემდეგ, ოდნავ ჩამოსქროლავ და დააჭირე Free Downloads. შემდეგ აირჩიეთ თქვენი ოპერაციული სისტემა. მე ვიყენებ Windows-ს. შევავსეთ ეს გრაფები, სახელი, გვარი და სხვა მონაცემები. მათაც აინტერესებთ, ვინ გახდება ჰოლივუდის მომავალი ედიტორი. შემდეგ დააჭირეთ ქვემოთ მარჯვენა კუთხეში მოცემულ წითელ გრაფას, სადაც წერია რეგისტრაცია და გადმოწერა. შემდეგ კი კიდევ ერთხელ დააჭირეთ ამ წითელ გრაფას. შეინახეთ საინსტალაციო ფაილი სასურველ ადგილას. ჩამოტვირთულ ფაილს განზიპვა ჭირდება. შეგიძლიათ განზიპოთ WinRAR-ით, მაგრამ თუ ეს პროგრამა არა გაქვთ, არა უშავს. შეგვიძლია ამის გარეშეც გავზიპოთ. ამისთვის საჭიროა გადახვიდეთ Extract All-ზე. ამოირჩიოთ სასურველი ლოკაცია და დააჭიროთ Extracts. გახსენით ფაილი და დააჭირეთ Install-ს. დაეთანხმეთ წესებსა და პირობებს და ბოლოს დააჭირეთ Finish-ს. სულ ეს არის. მალე ამ არხზე უამრავი საინტერესო ვიდეო დაიდება, რაც დაგეხმარება განევითარო ისეთი უნარები, რომლებსაც რეალურად შეუძლია მოგიტანოს შემოსავალი. თუ გაინტერესებთ მსგავსი კონტენტი, ხომ იცი რაც უნდა ქნა? გამოიწერე არხი.